nișnulze. Am temat sau bărși la David Narmanian, infrastructurist ministri Tava Ceagurteba, romelis, mașor, siseti compromate, bis gamu, cu rimba sa apireps, rogus da curda, rom critic osebs, enas, ceag de bine, spate, un David Mogesal mebit, modisanam, aiam compromate, bis ceva hebodet, minda kithotrom, es gegmis da zusteba, da, ce s-a bamisat, morgeba, imasrom, ai 85% ce sulda, gegma, ucoe picroptrom, problema s-snis, tu mai înțeleg și neutrum răgaz probleme bi arsebops. Mă gândesc salome bi urologi, mi gândesc salome bi elema urebleps. Ramdeni me sa intereso cifri gaisma romelic realubasta nahlos arare, amitom me minda cifre bi tu isau broda, ce mi tu zelen marte uia roborce. O gândesc eu tam petru, es cifre bi cu un movitanet tavrobis biuget is angarișit, anes cu un colot opoziția, cu un miscanț radeus arvec nobit. Am șem tăvași me roțau sau brodus la opoziția zemac sau bari. Machoris aram holod akarsebuli siujeti da am siujeti arsebuli cifrebi aramet holod ghebis ganmavlobashi saertod is zalyan dabali machunebulebi razdats isini saubroben chveni saministros tsliuri gegma tavdapirulad gansazguli iqo 901 milioni lari tumtsa tslis ganmavlobashi dagvemata titkmis 100 milioni larze meti amitomac 1 miliard gatsda chveni saministros biudzheti 12 itvis machvenevlebit anu es ari dazustebuli 12 itvis shesruleba chven 800 milioni laramde ghirebulebis samushavebi shevasrulet rats sheikheba 2012 tseltan shedareba es tsifrebi es tsifrebi jer bodishi es tsifrebi razis tken amot ais 12 itvis jer vtkat es ofitsialot ar gamukveqnebula es ari ras tken gaqt რომელიც თქვენ ამბობთ რომ სვლის სურათს, ხო, ამაზე ეს არის რა თქმა უნდა რადიკალურად სვლის სურათს, ეს არის ის ციფრები რაც ხაზინამ უკვე დაადასტურა, ერთი ცხრი, მეორე ცხრი, როცა ჩვენ ვადარებთ 2013 წლის მაჩვენებლებს, 2012 წლის მაჩვენებლებს, ყოველთვიურად ჩვენ 2013 წელს წინსრებით მივდიოდით, ვიდრე ეს იყო 2012 წლის შესაბამისი თვეების განმავლობაში. გახსოვთ 12 წელი, როცა წინა საარჩევნო ძალიან აქტიურად მუშაობდა და ძალიან ბევრ შულს ხარჯავდა ინფრასტრუქტურულ პროექტებზე წინა ხელისუფლება, მაგრამ 2013 წელს მიუხედავად ამ ყველაფრისა ჩვენ მაინც ყოველთვიურად მაღალი ტემპები ჰქონდა და 2013 წლის განმავლობაში, ანუ 12 თვის მაჩვენებლებით ჩვენ 120 მილიონი ლარით მეტი ღირებულების სამუშავები ჰქონდა შესრულებული, ვიდრე ეს იყო რა მოხდა მაშინ? რა შეეხება კონკრეტულ მაჩვენებლებს? ხო, იცით რა, რატომ მოხდა? რატომ მოხდა? ბოდიში, აი ეს რატომ მოხდა? რამ გამოიწვია? მოდით ამიზეს შევეხოთ, რამაც გამოიწვია, თქვათ აი ესეთი კრიტიკის წარმოშობა. ეს იყო ბიუჯეტის ანგარიში, რომელიც, ნუ, დიდი დოზით ფინანსთა სამინისტრომ წარადგინა პარლამენტს, წარუდგინა პარლამენტს. პირველ რიგში უნდა ითქვას ის, რომ წარმოდგენილ მაჩვენებლებში ასახული არ იყო ჩვენი ქვემდებარე სამსახურების, ამ შემთხვევაში შეპესების მიერ, სახელმწიფო შეპესების მიერ გაწეული ხარჯები, რომელიც წლიურ მაჩვენებლებში როგორც წესი აისახება, გარდა ამისა არის პირდაპირი გადახდები დონორი ორგანიზაციების მხრიდან, როცა ისინი შემსრულებელ კომპანიებს ცალკეული პროექტების შესრულებისთვის პირდაპირ ურიცხავენ და საბიუჯეტო ანგარიშებში ის მოგვიანებით აისახება. ამიტომ ანუ ფინანსთა სამინისტრომ ვერ შეასრულა კარგად ის ანგარიში, ეს პირდაპირ. არა, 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 ფინანსთა სამინისტრო არის მოქმედი, მოქმედი წესების მიხედვით გვიან ხდება დაზუსტება და ასახვა ამ ყველაფრის ნაერთ მაჩვენებლებში. ამიტომ ჯობია დაველოდოთ წლიური ოფიციალური მაჩვენებლების გამოქვეყნებას. აქვე მინდა ხაზი გაუსვა კიდევ იმას, რომ არც ერთ წელს იმაზე მაღალი ათვისება არ ყოფილა, ვიდრე ჩვენ ეს ჰქონდა 2013 წელს. ამას ვაცხადებს სრული პასუხისგებლობით და არც ერთ წელს ისეთი, ასე ვთქვათ, ხარისხიანი ინფრასტრუქტურული სამუშაოები არ შესრულებულა, ვიდრე ეს იყო 2013 წელს. ჩვენ არამხოლოდ ღირებულებითი თვალსაზრისით, ანუ ფინანსური მაჩვენებლებით ვაფასებთ ინფრასტრუქტურას, არამედ ვაფასებთ თვითონ შესრულებული სამუშაოების ხარისხისა და რაოდენობის მიხედვით. მაგალითისათვის თქვათ, ისევ 2013 წელს შევადარებთ 2012 წელთან მიმართებაში, მხოლოდ კილომეტრ ნახევარი გზა გახსნეს 2012 წელს ავტომაგისტრალზე, მაშინ როცა ჩვენ 15 კილომეტრზე მეტი გავხსენით და დაახლოებით 20 კილომეტრი მზად არის დასაგებად სხვადასხვა მონაკვეთები, რომლის დაგებაც გაზაფხულზე გაგრძელდება. მე ვუსმინე თქვენს გამოსვლას რუსთავი ორის ეთერში გუშინ, აი
ai șublați zgadațema și da, ca te-ai mișat stoverul, ratgan scuen, ai scaus, uit, hazi, ori te stormeti și esrule, bas, ori te samet în șia, dar a sus dat milionit meti samușeau și esrule, da, ai mișat stoverul, ori te stormeti slis, mace neble bit și e dar e bine, da, arvici că ai bolul monaceme, birat cum da, arconda, ce un helt magram, arus la scuen, azez scuen apelire, bas, a către GR gamu, că ne bula, magram, mișat gamu, stai, ha mișat guet, cu nu ragați carcul, ți-l Aha, gătili. Da, mai înțe, is probleme birați, obiectura dar se vopde, sigur, ai heli supleba, cu un ziar, am și întoarce sau bari zoga, dar heli supleba, e o zalian criticul, im proiecte, bis, infrastructurul proiecte, bis, romelic, da, îți hoți na heli supleba, ai da să ți și aman argamu, îți uiașe per heba, tu să mergi să abolot, facturat cu ala proiecte, gagzelda. Ce în rad, cu unda, cu conda, proiecte, bis, revizii, tu izram de nimetuiani perioadi, roța, ai proiecte, bis, gadmovi, baret, dar revizii, perioadi, ci Garcoli, șeperhevebi, da, samali, arare, mi-a razdros, nestruebi, ჩვენ მოვანდომეთ, ჩვენ მოვანდომეთ გარკვეული პერიოდი რევიზიას და ხარვეზების აღმოჩენას იმისაც, რომ ეს ხარვეზები გაგვესწორებინა და შემდეგ გაგვეგრძელებინა ეს პროექტები. მეორე მხრივ, რეგიონულ პროექტებთან მიმართებაში, ახლა გუშინ გივი თარგამაძე ამბობდა, რომ შესრულება არის ნოლი. Სინამდვილეში რეგიონულ პროექტებთან მიმართებაში იყო ქაოსი, როცა წინა ხელისუფლების პირობებში ამ ფონდის ადმინისტრირების წესი არ არსებობდა. ჩვენ ჯერ გავაკეთეთ წესი, იანვარი, თებერვალი ვიმუშავეთ ამ წესზე, დამტკიცდა რეგიონული ფონდის ადმინისტრების წესები და შემდეგ გავანაწილეთ დაფინანსება თვითმართველობებს. ეს რეგიონული ფონდი თქვენ თან შემოდის, თქვენს კომპეტენციაში შემოდის? გამოიწვია. Ცოტა მოგვიანებით დაწყება გამოიწვია, მაგრამ მნიშვნელოვანია ის, რომ იქ კორუფციის საფრთხე მინიმუმამდე შემცირდა, პროექტების თბილისიდან დაგეგმვა პრაქტიკულად არ ყოფილა და საჭიროებები ქვემოდან წამოვიდა, ანუ მუნიციპალიტეტებიდან წამოვიდა და წესრიგი დამყარდა, რაც ყველაზე მთავარია. Და ძირითად აქცენტს ასევე ვიღებდით ხარისხზე, ყველა შემოსული საგზაო ბიტუმი მოწმდებოდა იმისათვის, რომ უხარისხო გზა არ დაგებულიყო და 320 ტონა ბიტუმი საქართველოს საზღვარზე მოსული გაბრუნდა უკან იმისათვის. Ну, შესაბამისად, თუ კი წლის დასაწყისში იყო ჩამორჩენა, ეს ხსნის, ეს მიზეზები ხსნის ამას და პლუს ალბათ ისიც, რომ აი ახლა მინდა გადავიდეთ იმას, რაც შეეხება კომპრომატებს, რომ ალბათ თქვენ აღარ ქონდათ სურვილი იმ კომპანიებს, იმ კონტრაქტორებს გაეგზელებინათ სამუშაოები, რომლებიც თქვა წინა ხელისუფლებასთან თან შრომლობდნენ, ან იღებდნენ შეკვეთებს, იმიტომ რომ გამოთქვით რაღაცაი კორუფციულ გარიგებებში ეჭვები. ესეა თუ არა? Აბსოლუტურად ყველა კომპანია, ვინც წინა ხელისუფლების პირობებში მუშაობდა, დღესაც აგრძელებს მუშაობას, უბრალოდ ამ კომპანიებმა ამოისუნთქეს და თვალებში გამოიხედეს, რაშიც გულისხმობ იმას, რომ არავინ მათ ზედმეტად არ აძალებს გააკეთონ ისეთი საქმე, რაც მათ არევალებათ, არავინ ისე არ აკეთებინებს საქმეს მათ, რომ შესაბამისი ანგარიშწორება ბიუჯეტიდან არ მოხდეს, ტენდერები საკმაოდ მოწესრიგებული ფორმით მიმდინარეობს და ასე შემდეგ. ამიტომ კომპანიები, რომლებიც მუშაობდნენ წინა ხელისუფლების პირობებში და ჰქონდათ შესაბამისი გამოცდილება, რა თქმა უნდა, ეს კომპანიები ახლაც მუშაობენ, ოღონდ თამაშის წესები შეიცვალა, კონკურენცია გაიზარდა. Შეიძლება ვივარაუდოთ, რომ თქვენ სამინისტრო ელოდებოდა სხვა კომპანიების გამოჩენას, გააქტიურებასაც, რომ აი ეს ტენდერები შეიძლება დასაწყისში აი იმიტომაც შეფერხდა. ესეა თუ არა? Რა თქმა უნდა იყო, რა თქმა უნდა იყო მოლოდინი, რომ სხვა ახალი კომპანიებიც გამოჩნდებოდნენ ბაზარზე, რადგან ხელოვნური ჩარევა ბაზარზე არ ხდებოდა. Შესაბამისად გამოჩნდნენ კიდეც ახალი კომპანიები, რაღაცა ნაწილი ადგილობრივი კომპანიები არიან, რაღაცა ნაწილი უცხოური კომპანიები არიან და მუშაობენ. თავარია, რომ ეს ახლად გამოჩენილი კომპანიები არ იყვნენ შერჩეული იმავე პრინციპით, რაზეც თქვენ თქვათ დაობდით, რომ ეს იყო რაღაც ახლობლების ანათესავო თუ ასე შემდეგ, ხო? რა თქმა უნდა არა, რა თქმა უნდა არა, იმიტომ რომ შეუძლებელია სახელმწიფო შესაძლებლებში ერთიანი ელექტრონული ტენდერის სისტემის გამოყენების შემთხვევაში ვინმე კომპანია
კომპანიას მიანიჭრო უპირატესობა, ეს ერთი, მეორე, როცა უკვე თავისუფალი და დემოკრატიული სივრცე გვაქვს ქვეყანაში, ესეთ შემთხვევაში რომელიმე კომპანიას რო მიემხრო, რა თქმა უნდა, ის საჩივარც, ასე ვთქვათ, აგზავნი სასამართლოში და საქმე გიჩერდება, აქედან გამომდინარე არავის ეს არ უნდა და ამ პრინციპით რა თქმა უნდა არ გემუშავე. ადრეც იყო ეს ელექტრონული სისტემა, თუმცა ვთქვათ, რადგან თქვენ ამტკიცებთ, რომ იყო გარიგებები, ესე იგი ეს არ არის პანაცეა, ვთქვათ, ელექტრონული სისტემა, ხო? ადრეც იყო ელექტრონული სისტემა, უბრალოდ კომპანია, რომელიც იმარჯვებდა, მე ამ კომპანიას სხვა საქმეებსაც აკეთებინებდნენ. Იყო შემთხვევები, როცა ასე ვთქვათ, არა სატენდერო სამუშაოებში აძალებდნენ კომპანიებს მონაწილეობის მიღებას, ააშენებინებდნენ რაღაცა ტიპის ობიექტს და მერე ეს კომპანიები დღეს ჩვენთან მოდიან, იმიტომ რომ ჩვენ ვართ სამართალმემკვიდრე დღეს პირადად ჩვენ დიახლოვებული პრობლემური ინფრასტრუქტურული პროექტების შემსწავლელი სახელმწიფო კომისია, რომელიც ჩვენ შევქმენით, სწორედ ემსახურება იმას, რომ ესეთი კომპანიები, რომლებიც წინახელისუფლების პირობებში იჩაგრებოდნენ, აღარ დაიჩაგრონ და სადაც შესაძლებელია მოხდეს მათთან ანგარიშსორების გახორციელება. ჩვენ პირადად ხართ თუ არა გარანტი, რომ რაი რასაც საუბრობთ, არ უნდა მოხდეს, არ მოხდება, იმიტომ რომ სატენდერო კომისია ეს ცალკე მუშაობს ალბათ, მაგრამ თქვენ ხართ თუ არა გარანტი იმისა, რომ ეს სატენდერო კომისია იმუშავებს იმ პრინციპებით, ეს თქვენ საუბრობთ და ის პრეტენზიები რაც გამოითქვა არ არის მართალი, ასე რომ ვთქვათ. მე როგორც უწყების პირველი პირი პოლიტიკურად პასუხისმგებელი ვარ უწყების გამართულ მუშაობაზე, რაც შეეხება სატენდერო კომისიებს, სატენდერო კომისიების გამართულ მუშაობაზე კომისიის ხელმძღვანელი აგებს პასუხს და კომისიის თითეული წევრები ასევე პასუხისმგებლები არიან. კომისიები არის როგორც წესი კოლეგიური ორგანოები, 1 და 2 ადამიანი არიღებს, 5-7 კაცისგან შედგება როგორც წესი სატენდერო კომისიები და ისინი ასე ვთქვათ იღებენ გადაწყვეტილებას შესყიდვების კანონმდებლობის შესაბამისად და რა თქმა უნდა პასუხისმგებლობა კომისიებზეც არის, მაგრამ როცა გამოითქვა გარკვეული კრიტიკა იგივე საავტომობილო გზების დეპარტამენტში არსებულ კომისიასთან მიმართებაში, ძალიან შეურაცხყოფილი იყვნენ კომისიის წევრები, რომლებმაც 234 ტენდერი ჩაატარეს წლის განმავლობაში და არსად კითხვები არ დასრულა მათ მუშაობასთან დაკავშირებით და როცა ესე ვთქვათ ორშაბათიდან მურად მოგონილი საქმე შემოაგდო ჩვენმა ოპონენტებმა, რა თქმა უნდა, შეურაცხყოფილი იყვნენ ეს ადამიანები. ორშაბათიდან თქვენ დაანონსეთ, რომ აი რაღაც ისეთ კომპრომატებს წარმოაჩენთ, რომ ვთქვათ ოპოზიციას ვთქვათ საუბრის სურვილს გაუქროთ, რაც არც თქვენ გინდა და არც ჩვენ ალბათ, იმიტომ რომ კრიტიკა გვჭირდება. მეორე საკითხი რომ დამნაშავეთ უნდა დაისაჯოს. თუ შეგვიძლიათ რომ ორშაბათს ორშაბათი ალბათ არ არის რაღაც მნიშვნელოვანი თარიღი, თუ შეგვიძლიათ რომ აი ახლა მიახლოებით მაინც გვითხრათ რა ტიპის ვთქვათ საბუთებზე თუ ბრალდებებზეა საუბარი, რა ტიპის სქემაზე ვთქვათ მიგიწვდა თქვენ ხელი და აღმოაჩინეთ. რა თქმა უნდა გეთახმებით და ჩვენი მთავარი ამოცანა არ არის კომპრომატები და არც ჩვენი მუშაობის სტილი არ არის. მე არ მითქვია პრინციპში რომ კომპრომატებს გამოვაქვეყნებთ, ხო? მე ვამბობ რომ გამოვაქვეყნებთ ცალკეულ მასალებს იმ დარღვევებთან დაკავშირებით, რომელსაც ადრილი ჰქონდა წინა ხელისუფლების პირობებში საზოგადოებამ ნაწილობრივ ამის შესახებ იცის, იმიტომ რომ პერიოდულად ჩვენ ვაკეთებდით განცხადებებს, რამდენიმე საქმე ახლაც დაგვიგროვდა და გავაკეთებთ ამასთან დაკავშირებით განცხადებებს და ასე ვთქვათ საზოგადოება კიდევ უფრო ასე ვთქვათ მეტ ინფორმაციას მიიღებს ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ამას ჩვენ ძალიან სწრაფადვე დავამთავრებთ, ძალიან ბევრი საქმე უკვე გასაკეთებელი და ეს საქმეები უნდა მათ შორის შეგვიძლია დაიწყოთ ამ ცუთას. არ მოუცდებით ნამდვილად საზოგადოებამ ისედაც კარგად ისის რა სტილით მუშაობდა. კი ბატონო, რახან დრო რო დავზოგოთ, შეგვიძლია ეხლავე დაიწყოთ და ერთი მაგალითი გვითხარით. მითუმ და საზოგადოებამ უკვე იცის. მოვა მიკრო და ნაწილს ასე თქვა გაფუჭებულ სამუშაოებს ადგილზე ვნახებთ, ნახავთ და გადავიღებთ რაღაცა ტიპის ასე თქვა საკითხებთან დაკავშირებით ინფორმაციები გამოქვეყნდება, იგივე თქვა ცუდად შესრულებული საგზაო სამუშაოების და ხარისხის მაგალითები იქნება, დაძალების მაგალითები იქნება და ასე შემდეგ. რაღაცა სასწაული ნამდვილად არ იქნება, მაგრამ კარგად გამოჩნდება კიდევ ერთხელ ის სტილი, რა სტილითაც ჩვენი წინამორბედები მუშაობენ. მათ შორის აი თქვა რაც საზოგადოება მაგრამ უკვე იცის ისედაც იმ ნაწილიდან, აი რა რომელ პროექტზე საუბრობთ? ისაუბრებთ. აქ იქნება რამდენიმე საქმე ავტომაგისტრალის მშენებლობასთან დაკავშირებით, იგივე თქვათ კულტურული მემკვიდრეობის წესების დარღვევასთან დაკავშირებით, კახეთის რეაბილიტაციის პროექტებში და ასე შემდეგ. კეთილი. მადლობთ, დიდი მადლობა.